ეხარა მოხდა ეს არის ერთი პატარა გოგონა რომელსაც ვიღაცის ვალი ჰქონდა მოკლედ და მივიდა იმ უბანში სადაც ვალი აქვს მოკლედ ის ერთი დღე აქვს დრო აი ესეთი ამბავი მომისმენია მოკლედ ის ერთი დღე აქვს დრო და უნდა მივიდეს იმ უბანში ვისიც ვალი აქვს და გაისტუმროს ეს თავისი ვალი იმიტომ რომ აწუხებს ვალი რო აქვს მივიდა და ვერ ნახა ის ადამიანი და იქ იდგა ეს პატარა ბიჭი ეს ცოტა კალთაბანდი ბიჭი არც მოპარო ეზარება არც ვიღაცისთვის წართმევა არც ტყუილების თქმა არაფერი ეგეთი არ ეზარება მაგ საქმეში ყოჩაღი ექსი ყოჩაღი კი არ ვარგა მაგრამ ნუ ეგეთი და ამ გოგონამ ნახა ეს ბიჭი და ეკითხება რომ აი ამ ადამიანს თუ იცნობ აი ეს ბიჭი არ იცნობს მაგრამ თქო კიო როგორ არ ვიცნობ მაშინო მოდიო ავდგებიო და შენ დაგიტოვებ ამ ფულსო და შენ გადაეცი იმასო იმიტომ რომ მე მეტი დრო აღარ მაქვსო სადღაც მივდივარ კარგიო ამ ბიჭმა უთხარ რა პრობლემა იყო ფული იშოვა ესე რო თქვათ რა მაგრამ რომ მისცა ამ გოგონამ ფული რა უთხრა იცით აი შენი იმედი მაქვსო შენ გენდობიო და აბა შენ იციო როგორ გადასცემ რო წავიდა ეს გოგონა ეს ბიჭი დაფიქრდა და რა თქვა იცი ეგ სიტყვები რო არ ეთქვა მე ამას ეგრე ჯიბეში გავიქანებდი ამ ფულს მაგრამ რომ მითხრაო რომ გენდობიო მე ვეღარაფერი ვეღარ შევძელიო თუ არ დაეგეთები იმდენი მომიტყუებია რამდენიც გინდა მაგრამ რომ მითხრა რომ გენდობიო მე უკვე სინდისი აღარ მიშვებს რომ სხვანაირად გავაკეთო წავიდა მიუხედავად იმისა რომ არ იცნობდა ეს ბიჭი მის მოვალეს წავიდა მოძებნა და გადასცა ეს ფული პატიოსნად რატო გააკეთა ეგ რატო გა კი ბატონო ერთი ადამიანი აბა შენ რას გეტყვი გენდობიო აი ნდობაზე ძალიან ბევრია დამოკიდებული აი მშობლებო მშობლისა და შვილის ურთიერთობაში ძალიან ბევრია დამოკიდებული დედმამიშვილებს შორის მეუღლეთა შორის ხო ამის გარეშე საერთოდ არაფერი არ იქნება და საერთოდ ნებისმიერი ადამიანის შორის ურთიერთობაში ნდობის გარეშე შეუძლებელია სწორი ურთიერთობა საფუძველის გარეშე შენობა ვერ აშენდება იმ ნდობის გარეშე შეუძლებელია რომ რაიმენაირი ურთიერთობა არსებობდეს